თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში დიდგორის ველზე დიდგორობის სახალხო დღესასწაული აღინიშნა გამართა კულტურულ სპორტული ღონისძიებები კერძოდ ქართული ჭიდაობა მკლავჭი დიდ დოღი ღონისძიება საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და თავდაცვის მინისტრი ლევან იზოლია დაესწრნენ მათ საერთაშორისო მისიებში გამოჩენილი თავდადებისთვის ორი ჯარისკაცი დააჯილდოვეს პრემიერ-მინისტრმა დიდგორობის დღესასწაულთან დაკავშირებით გამართული ხელნაკეთი ნივთების გამოფენა დაათვალიერა ასევე დაესწრო კულტურულ და საბრძოლო ხელოვნების წარმოდგენებს მამუკა ბახტაძემ და ლევან ზორიამ შეგრებილებს სიტყვით მიმართეს. ავით აღმაშენებელმა ქართველ ერს ისეთი გამარჯობა მოუტანა, რომელსაც ნებისმიერი ერი ამატებდა. მან ჩვენ გვაჩვენა, რომ როდესაც შენს ხარეს არის ჭეშმარიტება და სიმართლე, არ არსებობს ძალა, რომელმაც შეიძლება დაგამარცხოს. ნებისმიერი ქართველისთვის, ნებისმიერი ჩვენი მოქალაქისთვის თავისი დიდგორი გრძელდება. ეს არის ბრძოლა ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის და განვითარებისთვის. ეს არის ჩვენი ქვეყნის თავისუფლების ღირსების დაცვის იდეა და სწორედ ამ კულტურის გამოხატულება ჩვენთვის დიდგორი. ამ კულტურის ნაწილია ჩვენი თანამედროვე ქართული შეიარაღებული ძალებიც და სწორედ ამ ბრძოლის სულისკვეთებიდან გამომდინარე და იმ იდეიდან გამომდინარე, რასაც თავისუფლებისთვის და ღირსებისთვის ბრძოლის იდეა ქვია, ჩვენი ქართული შეერაღებული ძალები დღეს მსოფლიოში როგორც ღირსეული პარტნიორი აღიარებული. თბილისში ბიზნესმენი ლევან სიგუა მოკლე შემთხვევა